მეგობრებო, მე ვარ მარი და თქვენ მახდით ჩემს არხზე მარი ტივი. დღეს მე ვიღებ მოსწავლეების ტიპებს, თქვენ იცით ჩემ არხზე უკვე დადებული არის მოსწავლეების ტიპები, ხოლო ახლა გადავიღებ მოსწავლეების ტიპებს. ვაუ! პირველი ტიპი არის მკაცრი მასწავლებელი. გამარჯობათ ბავშვებო, მე თქვენი ახალი მასწავლებელი ვარ და ისეთი საქმე როგორც გაგიოთ ხოლმე რაღაცები არის გაგიოთ ჩემთან. დღეს ყველაფერს ისწავლით, სადაც მე გეტყვით, ყველაფერს დამინიჭებთ. გოგონა! რატო იძრავ სკამიდან? არ შეიძლება სკამიდან გაძრავა. უნდა იჯდე, როდესაც გეტყვი არ ისუნთქო, არ ისუნთქებ. გამოდი გაკვეთილი მაყვევი, ჩქარა! რას ქვია არ იცი? რომ ეგეთ ბუდბუდებ დაჯექი და გესწავლა. როგორ შეიძლება? ახალე კუთხეში ჩქარა! რა რისთვის ენასაც მე დაჯექი ჩქარა კუთხეში. ესეთი ტიპი არის და არსებობს ესეთი ტიპის მასწავლებელიც. მეორე ტიპი არის ისეთი მოწებულო, საერთოდ არ აქცევს საერთოდ ბავშვს ასწავლია გაკვეთილი თუ არა, დაწერილი აქვს ქართულში დავალება ქიმიაში, რუსულში თუ არა. არც მეოს თმა როგორ უკეთია, როგორ არ ჯდას გაკვეთილზე, ყურსაკიდი რა უკეთია. ხალხებზე ჩხილები ისინი როგორ ტანზე რა ვიცი, გაკვეთილზე ყურადღებას არ აქცევს და ამაში გაყავს დრო. გოგო, ეს რა არის, რა დავინახე? გენჯაძე, რა დავინახე? გოგო, მე რამდენჯერ უნდა გითხრა, რომ ეგეთი მოკლე ყოფნა არ შეიძლება. სხვამ შეხედა როგორ აცვია. შეიძლება ეგრე თან ჩვენ ტანზე ვის? რა არის შოლტები და მოლტები კიდევ? ჰა? მე გაკვეთილზე მაქვს თემა თუ შენ ლაპარაკზე? ორიანი მიიღე დღეს, ზუსტადაც. მე არ მაინტერესებს გაკვეთილი насწავლი გაქვს თუ არა. უნდა ქონდე მოწესრიგებული თმაც რომ გაჯანჯილი გაქვს ეს ეგ რა არის ჯერ? და მერე რა გიკეთე იქ საერთოდ მოჯღუნკული ყურსაკიდები? გაიკეთე მან წესიანი არ გაიგე ტანზე საერთოდ დახეულნი ჭრილებიან შოლტიკები ვის ეცვია სკოლაში, ჰა? რა უნდა ამ მასწავლებელს რას მერიჯს? ყველას როგორც უნდა ის ეცვიოს და მარტო ნელა ჩხუბება. გაკვეთილი მაინც უნდა ყოლოს. შემდეგი ტიპი არის ესეთი მასწავლებელი ყველას უნდა საერთოდ ყველა ბავშვს ალბათ არა მარტო მე, ყველა ბავშვს უნდა და ვნახოთ რა ტიპია. გამარჯობათ ბავშვებო. მე თქვენი ახალი მასწავლებელი. თქვენ როგორც მე არ ვიცი როგორ იქცეოდა თქვენ თქვენი მასწავლებელი 15 თავს გაზევდა თუ 20 სულ არ ვიცი. მე გადავწყვიტე რომ ნაწილ-ნაწილ გასწავლოთ ყველაფერი. ის რომ გაზევდათ სამ-ოთხ გაკვეთილს ერთად თანზე პირად, არა. როგორ გაზევდათ მე არ ვიცი გაკვეთილებს კითხოთ განათხოვით თუ არ ვიცი. მოკლედ ქიმიაში აი ამ და როგორ ერთი თავები ეს და პატარა აი ამის ერთი ნაწილი, აი აქ. ხო, ერთი და ეს ორი ნაწილი დღეს გეკითხათ. კითხვით. ხო? რომ ძალიან ბევრს გაწევდათ როგორც ვიცოდი მე მასწავლებელი. ძალიან მკაცრი მასწავლებელი ყონდათ არ ვიცი და რა ვიცი, არ მინდა რომ გადაგხალთ. აუ, გოგო, რა მაგარი მასწავლებელი მოგვივიდა, ხო? ძალიან მაგარია. მას არაფერი, მას.. გოგო, რაღაც დედამ გამიკიტა სალატი გოგო და ჩემი 95-ში გოგო პატარა თეფშიც გამატანა და ასე აგერ გოგო აგერ გოგო და ჩემ გამიარეთ იქნება დედა ჩემის ქალბატონს. საჭმელს ჭამ ინგა? შენ არ უნდა გაუნაწილო? მას მე დედამ ცოტა გამომატანა და ხვალ კიდევ გამომატანს და შემდეგ დავურიგებ. კარგი ინგა, მასე მოიქეცი. ჭამე რამდენიც გინდა. მადლობა. მას. მოკლედ. ეს იყო ის ტიპი, ალბათ ყველა მაშინ საოცნება იქნებოდა. მაგას არასერიოზული გამოვიდა, სადაც ესე და რაღაცაზე მწარე შოკოლადი ვერ ნახე. შოკოლადი რა იქნებოდა საერთოდ. შემდეგ ტიპი არის. შემდეგი ესე ტიპი არის, არ ვიცი, ჩემი მომიგონია ტიპი. ნუ ყველა ვიცი რომ ბავშვთა აქვს წყალი და მას აქვს წყალზე პრეტენზია, რომ ან არ დალიო ეგ წყალი, ან დალე როგორ მოტყლარწუნეს ან გოგო წესი არ დალია, აი ესეთი რაღაც ამგვარი ხო. არ ვიცი. ჩემს მოვიფიქრე მე პირადად არ ვიცი სხვა ვიდეოებში, მასწავლებლის ტიპებში თუ იქნება გაკეთებული და მე არავის არ ვპარავ ვიდეოებს და იქიდან არ ვწერ და იცოდეთ. ნუ რამოდენიმე იმას ერთი ვიდეო მაქვს მხოლოდ ბორო ტივიდან, ის რო ის საჩუქარი იყო, მართლა ჩემი მე საერთოდ არ ვიცოდი რა იყო შიგნით, ბოროტ დასაწყისები და დამტარები ვთქვი და თითოეულს იგივე დავაწერე. და ეს რა დავინახე, ჰა? შენ რომლები შენ? წყალი ხალხში აიღე და რა არ დალიო და არ დალიო გოგო, ეს რა არის, რა ქცევ? ასეც შეიძლება? წყალი გოგო, წყალი არის წყალი. თუ გინდა უნდა დალიო, თუ არა და არა ხალხში ნუ ატრიალებ მაგ წყალს, მერე იმას და მერე ა? არ მაიტანო სკოლაში ეგ წყალი და მალი. მაგათი რჩენი არ მაიტანო საერთოდ. და გაუძლო. მეორე ბავშვი უძლებს უწყლოდ. რამოდენიმე საათი. მოგინდება არ არის ბუფეტში? ჩახვალ და იქ რა არის გაკვეთილებს ტყლარწვა და ტყლურწვა მაგ წყლის, ჰა? გააგებინე? დამაწყებია იქ ინგე ყვირილწივილი. წყალი არა აქვს, ცალი ჩიქო. რაც მეცის ეს ქალიც. ამის ყვირილი ცოტა ზედმეტში გადავიდა, მაგრამ არა, უშოროს ეგ არაფერია. შემდეგი ტიპი და ბოლო არის წინარე მასწავლებელი. მე ჯგარებო. გვერდი რა ქონდა? რა ქონდა? აა. რა გაკვეთილია რა? თავი დახარეთ ყველანი, გაკვეთილები არ გექნება დღეს. დახარეთ. დახარეთ, თქვენი თავი არ დაიძინეთ. ასე. ჩადით ყველა დირექტორთან ახლა. ჩადით. რა ესე იგი კარგად ჩადით ყველანი რამოდენიმე წუთით, 20 წუთით. იმას წესი კარგად გაიხრეთ. აი რა გოწუძინება ქალები. ჩემი ვიდეო ეს იყო, იმედია მოგეწონათ, თუ მოგეწონათ დალაიქეთ, დაკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი მარი ტივი. კარგად!.